ბატონ სოსო გალუმაშვილის სანამ ბატონ გია ჯორჯულიეს კომენტარისტვის მიცემდით დროს ბატონ სოსო გალუმაშვილის მინდა დავუსვა შემდეგი კითხვა მე გავავრცელებდი გიორგი მარგველაშვილის თემას გიორგი მარგველაშვილის კამპანიის დაწყების შემდეგ აა თქვენი ორგანიზაციის ერთ-ერთმა ექსპერტმა შეაფასა ბატონმა კაკი ახხალაიამ შეაფასა ეს კამპანია და ზოგადად მიმდგომა არჩვენების მიმართ ბატონი გიორგი მარგველაშვილის და ძანა რომ გიორგი მარგველაშვილი რაღაც ახალი ტიპის ლიდერად ცდილობს ჩამოყალიბებას, ანუ იგი არ ცდილობს პოზიციონირებას როგორც გმირი, რომელიც ყველაფერს თვითონ აკეთებს, ის პირიქით ცდილობს გამოჩნდეს, წარმოჩნდეს როგორც ერთიანი გუნდის ნაწილი. თუმცა ამავე დროს მოსახლეობა ჯერ კიდევ გმირის ძიების პროცესშია, გმირის ძიების ეპოქაშია და აი ეს რამდენად თახოდრაში მოვა ერთმანეთთან არის საინტერესო. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი გიორგი მარგველაშვილი, თუკი ის გახდებოდა პრეზიდენტი, აი დაასრულებს აი გმირის ძიების ეპოქას საქართველოს ინდულეში, თუ ეს არის უნდა ჩაითვალოს ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მის სისუსტეთ როგორც კანდიდატეს? ძალიან მნიშვნელოვანი თხოვადა თვითონ პროცესიც ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ გეთახმებით, რომ აქამდე ვინც იყო ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატები და შემდეგ პრეზიდენტები, ყველაში ქართული საზოგადოება ეძებდა გმირს აა და და მეორად, ასე თქვა. არქეტიპს, დიახ ну жириха гмірс რომელიც მაგალითად გათავისუფლებდა აფხაზეთსა და სამაჩაბლოს რომელიც დაამარცხებდა კორუფციას რომელიც პირველ რიგში თქვა მე დაამარცხებდა შევარნაძეს მეરે დაამარცხებდა იმას რა ქვია წააკაშვის და ასე şu ამ დამარცხებებით მე როოს ვიღებდით ხომ მე ისეთ მონსტრებს რომელსაც განუსაზღვრელი ძალაუფლება ქონდა პრინციპში ვფიქრობ რომ მარგველაშვილის გამარჯობა რომელიც ჩემთვის გარდა უვალია და ამას მოწმობს კიდევაც ა ყველანაირი კვლევის შედეგები ატარებს ეს ბურჯანეძის გუნდი, თქვათ, ატარებს ეს एनडीआर და იმასთან დაკავშირებით იქნება თუ არა მეორე ტური, ანუ პირველი მეორე ტურზე ძალიან საინტერესო მოსაზრებაა, მაგაზიზია თქვენ მაგრამ მე მინდა თქვა რომ ეს სწორედ ეს არქეონი იქნება, დასაწყისი იმისა რომ საზოგადოება არ ეძებს გმირს. და ის არ უნდა კი არის რაღაც შემრჩენი ნაწილები რო ისევ რაღაც გმირის იპოსტასი თუნდაც ხოდრ პრეზიდენტი, მაგრამ საბულუ ჯამში მაინც იქნება ისე რომ დასაწყისი იქნება ამისი და ჯერ სამწუხაროდ არ დამთავრდება თვითმართველობაში და ალბათ ეს თლიანად ამ გმირი ძიებ ძებნა ძიება დამთავრდება 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებიისკენ. ეხლა რა შეიძლება ვის ეძებს და ვინ უნდა გავაგზავნო რატო მარგველაშვილი და თქვა რატო აქ ასეთი მაღალი პროცენტი და რეიტინგი. რასაკვირველია გავზიარებ აკნათკოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ეს ბიძინა ივანიშვილის ხარდაჭერა და ასევე გადაკვეთა სამოქალაკო და ტრადიციული სექტორების და სამწუხაროა ის რომ გიორგი თარგამაძე სწორედ აი ამ ნიშაზე დაიწყო ისევ თავისი სახის მოძებნა თავისი ამურჩეულის რომელიც უკვე რაოდენობრივად დაკავებულია კმარგუელაშვის და ბუნებრივადაც ანუ სხვა ნიშა უნდა ეპოვა ალბათ ა თარგამაძეს რაც ეხება თვითონ ამ გმირის საკითხს და საერთოდ გმირის დასაწყის და დაბრუნებას მე ვფიქრობ რომ კოლევში კარგად გამოჩდა როგორ ადამიანს ეძებენ ეძებს ქართველი ამურჩეული და კოლევში ჩანს რომ სტაბილურობას وينც მოუტანს არა რაღაც საოცრებას იმას და აღრულებს ამას და აბრუნებს ალბათ შეჭრება და თურქეთში ჩვენ ძველ ძირძველ მიწებს და რომელიც სტაბილურობას და ეს კლევებში იქიდანაც კარგად ჩანს, რამ დაიკავა პირველი მეორე მე სამი ადგილი რაუნდა მოთხოვნებში. რა საკვირველია, ეს არის პირველ რიგში ისევ უმშეიროობა და დაсаქმება, მაგრამ მეორე მე სამი ადგილებში არის ეკონომიკური ეკონომიკის და ეკონომიკის გაჯასაღება. ასევე არის ტერიტორიული მთლიანობა დარჩენილი, მაგრამ ა ნენელა იწევს იმიტომ რომ მაინც სტაბილურობასთან გარკვეულწილად ხედავენ კონფლიქტს და პირველ რიგში არის სტაბილურობა და შემდეგ არის უკვე აი ეს ტერიტორიული მფლიანობის საკითხი და კიდე ერთი საკითხი რომაც ამასთან დაკავშირებით აი როგორ ლიდერებს ეძებენ ჩვენი აღჩეულები ეს კარგა ჩას რუსეთთან დღეს დამოკიდებული დასასაკითხები ან რუსეთთან ა მოგწონთ თუ არა და ყოფილი ხართ თუ არა რუსეთთან და დამოკიდებულით რუსეთთან ურთიერთობით საკითხებით ჩვენი არჩეველი თვიდან თვემდე 2013 წლის დასაწყისიდან დღემდე ყოველთვის უო ареსტება შედეგი რო არ არ მომწონს ამბობს თქვათ თუ დახოვნ 70% იყო წლის დასაწყისში ახლა უკვე თუ აღვწდები 55%-ამდე არის ის ადამიანები ვისაც მოწონს და და 45% არის ვისაც არ მოწონს. ანუ რეალურად ახლა ქვეყანას მოსახლეობას, საზოგადოებას ჭირდება ისეთი პრეზიდენტი, რომელიც სტაბილურობისკენ წაიყვანს ქვეყანას. რომ ისეთ დაგეგმები თავად დაგკვეთათ, თქვენი აზრით არის სტაბილური. სტაბილურობა ეს პირველი რიგში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და რომ დაუბრუნდეთ თქვენი კითხვის მეორე ეტურთან დაკავშირებით. სტაბილურობა ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე თოთო სამართლიანობის აღდგენის лоზუნგი, რომელიც მე ვფიქრობ რომ ეს ჩემი დასკვნა არის, იმ კლევების დინამიკიდან გამომდინარე, კარგა ჩანს რომ სტაბილურობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სამართლიანობის აღდგენა, ну, რაც მოი რაც ურის ხდება. სხვადასხვა კანდიდატი, სხვადასხვა რაღაცას გულისხმობთ. ერთი საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მეორე ტურთან აიგერ კაბატონი იაჭე ხო, ამ საკითხს მეორე ტურთან დაკავშირებით მე შემიძლია გითხრათ ის რომ თუ მოვა 70% არჩევნების. ماشي მეორე ტური არ იქნება. თუ მოვა 50% და ცოტა ნაკლები, იქნება მეორე ტური და იქნება მარგველაშვილი და ბურჯანაძე და თუ მოვა 35% მაშინ იქნება მეორე ტური შესაძლებელია და იქნება მარგველაშვილი და ბაქრაძე. აი ასე წარმოვიდგენია თუ პროცენტების მიხედვით დავთვი, თვითონ როგორ შეიძლება. ამიტომ თქვენ თუ ამ ამ სტატისტიკიდან გამომდინარე შეგვიძლია ერთი რაღაცა ვქვარო, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოიყვანოს საერთო ოუტდან, ეხლა მარგველაშვილისთვის გასეს საკითხი და რაჩილიო ნაკლივი ადამიანი მივიდეს ეს უკვე ბაქრაძის ბაქრაძეს აძლევს ხელს აი ესეთი აა აი ესეთი დასკვნის გაკეთება შეიძლება სტატისტიკიდან რომელიც აა კოლევებზე დაкономіთ გავაკეთეთ ჩვენ ჩვენმა ჯგუფმა გასაგებია დიდი მადლობა ჩვენ ისევ დაგევუნდებით ამ ბოლო კომიტართან დაკავშირებით ალბათ ზოგადად ამ ესე ტრადიციაც არსებობს უფრო სწორად კანონზომიერება რომ არსებული ხელისუფლების არამხრჩველი უპროპასიური არჩევნებ ზე ვიდრე არსებული ხელისუფლებისადმი ოპოზიციურად გაცხობილი ალბათ აქედანაც გამონდინარიობს ის კანონზომიერება ძალიან მოსაუბრე რა ვიცი მე ძალიან საინტერესო იყო დღეს დისკუსიაო ფიქრობ ჩხუბის აყალმაყალის გარშემო ყველა შემოგვეცა საშუალება რომ გამოგვეთქვა ჩვენი აზრები ერთადერთი ძალიან ბევრი აქ მყოფ ადამიანს ეთახმებებე ბევრი საკითხი თუმცა მინდა ბატონ სოსოს ჩემს ექნიას უბრალოდ მე ვარ მის ექნია ერთ საკითხზე შევეציნაავ და გითხრა რომ როდესაც განაცხადა რომ მარგველაშვის არ აქვს პოზიცია ა ვერ დაგეთახვებით მარგველაშვილის. დაგეთყვით რატომაც ვერ დაგეთახვებით, რომ მარგველაშვილის პოზიცია ეს არის თელი, არა, არა, თელი ქართული ოცნების, ქართული ოცნების პოზიცია. ანუ ქართული ოცნების პოზიცია არის ხო და ერთი პოლიტიკური ძალა მაგას ვამბობ ესე იგი ერთი პოლიტიკური ძალა თქვენ თვითონ ამბობთ არა მე მე არაფერი არ ვიცი ქართული ოცნება და რგულაშვილი ეს ქართულ ოცნების პოზიცია ვარდა ერთი პოლიტიკური ძალა მოდი არა ერთი შეგიlever davastrul. ესე იგი პოზიცია დიდი მადლობა რომ ეგ დამიდასტურეთ. ის კი ბატონო, არ ვიცი რამდენი და ნიშნეორია ჩემი დადასტურება, მაგრამ კოალიციის პოზიცია არის. ანუ ბატონო, მე მაქვს დამაზუსტებელი კითხვა, ვინ მე ამბობს რომ მარგველაშვილის პოზიცია უნდა განსახავდებოდეს ქართული ოცნების პოზიციისგან? რა საკირველია? გასაგებია, გასაგებია თქვენი კომენტარი. და ანუ ეს ერთი და ორ შემთხვევაში 1:1-ზე არ უნდა ემთხოვოთ. გასაგებია, გასაგებია. ეს არის ერთი პოზიცია და ამავდროულად და ძალიან მოკლედ თუ მასწ ის ბატონო, ესე იგი ეს ერთი ნიშოვნსაკით ხიდა მე ვფიქრობ რომ ეს იქნება ალბათ ბოლო არჩევნები სადაც ძალიან ღრმა არ წაიკითხავენ პროგრამებს მაგრამ შემდეგი არჩევნების დროს ალბათ უფრო მეტი გარჯა ჯაფა მოუწევთ პოლიტიკოსებს იმიტომ რომ ზუსტად მიიტანონ თავისი სათქმელი თავისი შეტყობინებები და გზავნილები მოსახლეობამდე იმიტომ რომ ბატონ მაგიამ როგორც აღნიშნა უკვე შემდეგ განსხვავებები იქნება სწორედ პროგრამულ ნაწილებში. ვიღაც ამბობს, რომ საშემოსავლო იქნება 15%, ვიღაცაა იტყვის 12 და შემდეგ აი ამ საკითხებს, აი ამ თეზისებს დაამტკიცებენ. ესე იგი, ეს იქნება შვიდი წნარი არქეულები და აი ველოდოთ უკვე. არის გასაგებია